Ori dris mandizat e bulși veterani, pehburtelis David Coenetadis, Xonisat Mimic, Unelis, Sakalaktașoris, turniri Mimdinare, Uta, Pehburci, Sadac Monatila, Obas, Orietas, Orietas, Zerc, Lepši Daba de Bulim, Mosavlebi, Rabdunen. Sapehburto turniri, Municipalitetis, Tuit Martolovis, Hartagerit, Municipalitetis, Sapehburto Skolam, Da Sportul Mat Centrum Chatara, Tamaši Monatila, Obas, Ebulis, Orpiris, Ambrolauris, Edavanis, Sapehburto Gundebi, Rabdunen. Turnirul გამარჯვებული კი ტრიბულის გუნდი გახდა, რომელმაც ფინალში ორპირის გუნდი ანგარიშით 1-0 დაამარცხა. გამარჯვებულები თასები და სიმბოლური საჩუქრები ადგილების და ნომინაციების მიხედვით დაჯილდოვდნენ. Შეჯიბრებაზე პირველი ადგილი დაიკავა ქალაქ ტრიბულის გუნდმა, რომელმაც ფინალურ შეჯიბრებაში 1-0 დაამარცხა ორპირის გუნდი ოკრიბა, ხოლო მესამე ადგილზე გავიდა ქალაქ ვანის გუნდი. Შეჯიბრებას ხელმძღვანელობდა მუნიციპალიტეტის გამგეობისა და საკრებულოს წარმომადგენლები და შეჯიბრებას ატარებდა მუნიციპალიტეტის საფეხბურთო სკოლა და მუნიციპალიტეტის სპორტული ცენტრი. Ამ შეჯიბრებაზე დაწესებული იყო პრიზები, რომლებიც დააწესეს როგორც ცალკეულმა მუნიციპალიტეტის აიპებმა და ასევე დავით გვენეტაძის მეგობრებმა. Organizatorii განცხადებით აღნიშნულ ტურნირს საფუძველი წელს პირველად ჩაეყარა და ის მომავალში უფრო მასშტაბური ხასიათის იქნება.